ესე გამოიყურება დღეს. Ეს არის დაახლოებით ორი დღის კადრები. Პროვინცია ჰატაი, რომელიც 2-4 თვის წინ უძლიერესი მიწისძვრის ეპიცენტრი გახდა თურქეთის რესპუბლიკაში, ჩვენგან სამხრეთით. Ramat 50.000-ზე მეტი ადამიანის დაღუპვა და შენობების მასიური ჩამონგრევა და მთელი ინფრასტრუქტურის ნგრევა გამოიწვია. Ფაქტია, რომ ნანგრევებისგან ქუჩები უკვე თავისუფალია და რაც გადაღებული კადრებიდან ჩანს, უკვე საავტომობილო გადაადგილება აღდგა და ეხლა როგორც Turketis prezidenti ambobs rcheba umtavresi Recep Tayyip Erdoganma dadopiroba rom tslis bolomde dakhlobit 2 milion kvadratul metra satskhovrebel parts aashenebs 100000-obit satskhovrisi ari saobari rata moxtes dazaralebulta dabinaveba tken itsit rom 30-amde inzhineri konstruktori da mshenebeli aris dapatimrebuli vints am mshenebobastan dakavshirebit iqo ჩართული ამ კონკრეტულ პროვინციაში. Რაც შეეხება დაზარალებულებს, მათ შორის საკმაოდ დიდი ნაწილი დღემდე დროებით საცხოვრისშია განთავსებული სხვადასხვა ლოკაციებზე და ამისთვის სპეციალური სხვადასხვა ადგილები არის შერჩეული თურქეთის ტერიტორიაზე. Საქართველოს ჯვარი ეწეროს ესეთი ტრაგედიებისგან და ყველაზე მეტად რაც აწუხებს საზოგადოებას, სწორედ აი ამ ვიდეოში ნახავთ, ეხა რომელსაც გუში საღამოსკენ საგზაო დეპარტამენტი აუცილებს, საუბარია გუშინ დილიდან აღდგენილ მოძრაობაზე, რიკოთის უღელტეხილზე, რასაც თქვენ ახლა აკვირდებით და იქვეა საავტომობილო გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელის ბატონი წერეთლის კომენტარიც, რომელიც ეხლა იქნება ამ ვიდეოში და ამას ერთად მოусმენთ. ის კომენტირებას უკეთებს არსებულ ვითარებას საქართველოს დასავლეთ საქართველოს და დასავლეთსა და აღმოსავლეთ საქართველოს დამაკავშირებელ მთავარ მაგისტრალს. Ერთი რაც დაზასრულებით შემიძლია ვთქვა, რომ ადამიანები, ვინც გუშინ გადაადგილდებოდნენ რიკოთის მაგისტრალზე, დასავლეთისკენ ამ პირიქით, აღმოსავლეთისკენ, ისინი ცალსახად აღნიშნავდნენ, რომ ვითარება იყო სრულად მოწესრიგებული და გადაადგილება უპრობლემოდ იყო შესაძლებელი აღნიშნული გრაფიკიდან გამომდინარე, რომელიც გუშინ წინ საღამოს დააწესა საქართველოს მთავრობამ. მოვისმინოთ საგზაო დეპარტამენტის ხელმძღვანელის კომენტარი. Uzdaut saatian regimșii mi-dinare uda catmenti samșoabi, mohta gziz gaganiereba, da aseve buferul zoni se gheț o debulat, da magrove pe buferul zoni se gaganiereba, ketlis kadmutana, rogotki ukve tasule bulikna, avnișul samșoabi, ukve ikve, ricotis monakvece, argeni likna, sa transporta sa șoabiska da atkileba. Ametabze maximal uda tu zume ropilia usaptroeba, mi-dinare uzdaut saatian imonitoring. Დილის 7 საათიდან საღამოს 7 საათამდე ფსუბუქია და სატრანსპორტო საშუალებებისთვის, ხოლო უკვე ღამის საღამოს 9 საათიდან დილის 6 საათამდე სატვირთო სატრანსპორტო საშუალებები გადაადგილებიან რიკოცე, ესეც რევერსულად საღამოს 7 საათიდან დილის 7 საათამდე ფსუბუქის სატრანსპორტო საშუალებები უკვე გადაადგილდებიან გომის აჩხერე ჭიათურა ზესტაფონის მონაკვეთით და ეს რეჟიმი შენარჩუნებული იქნება. Კიდევ ერთხელ გზაზე არსებობს ცალკეული შეფერხებები, რომელიც ძირითადად დასავლეთ საქართველოს ეხება და საგზაო დეპარტამენტი უწყება, რომ დღეს, ანუ 14 აპრილს დღის ბოლომდე ყველაფერი უკლებლივ იქნება ამოწურული. Მათ შორის არის საუბარი კილომეტრნახევრიან მონაკვეთზე, რომელიც ქალაქ ლანჩხუთში მდებარეობს და ის შესაბამისი სარემონტო სამუშაოებიც ასევე დღესვე დასრულდება. Მათ ვინც ამ დღეებში და ესეთი ბევრია კვლავ გეგმავს დასავლეთ საქართველოში გადაადგილებას, თქვენ იცით გრაფიკი, რომლის მიხედვითაც დილის 7 საათიდან საღამოს 7 საათამდე მსუბუქი ავტომობილებისთვის რიკოთის უღელტეხილი გახსნილია გადასაადგილებლად. 24 საათიან რეჟიმში გახსნილი არის გადაადგილება შემოვლითი, ეგრეთ წოდებული შემოვლითი გზითი, თუ ამას შეიძლება ეთქვას, საუბარია საჩხერე ჭიათურაზე და საღამოს 7-დან დილის 6 საათამდე მხოლოდ სატვირთო
სატვირთო ავტოების გადაადგილება არის ნებადართული, რასაც შესაბამისად აკონტროლებს საგზაო პოლიცია.